Բադրի Բադրկացիշվილის ოჯახი მზადარის საფეხბურთო კლუბი დინამოს სიმბოლურ თანხად დათმოს. Გარდაცვლილი ბიზნესმენის ოჯახმა განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამია, რომ ბადრი ბადრკაციშვილის ისევე როგორც ყველა მათგანს განსაკუთრებით უყვარდა და პატივს სცემდა დინამო თბილისს და ზუსტად ამის გამო 20 წლის წინ ბადრი ბადრკაციშვილმა გადაწყვიტა გვერდში ამოსკომოდა ქართული ფეხბურთის ფლაგმანს კლუბისათვის განსაკუთრებით მძიმე პერიოდში. ოჯახის წევრთა თქმით, ამ დამოკიდებულების მიუხედავად კლუბს ინვესტორი ესაჭიროება, რაც სხვადასხვა ობიექტური მიზეზის გამო შეუძლებელია. Ამავე დროს საჭიროა დინამოს მნიშვნელოვანი ინვესტიცია. ხანგრძლივი, ძალზე ფრთხილი და მრავალმხრივი განხილვის შემდეგ მივედით სამწუხარო დასკვნამდე, რომ ჩვენი ოჯახი უნდა ჩამოშორდეს დინამოს, რადგან დიდწილად ჩვენთან ასოცირებულობის და საქართველოში ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის ლეგალური სტატუსის გამო კლუბის ნორმალურ ოპერირებას აღდგენა მნიშვნელოვანი ზიანი. დამატებით სპეკულაციების თავიდან ასაცილებლად ვაცხადებთ, რომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოა, თუმცა ჩვენთვის ძალიან სამწუხარო ნათქვამია განცხადებაში.